მიზეზი გოქს ნამდვილი რომ შეგატრიეთ რუსეთში ბიძინე რომ კარგად ქვავდეს პუტინს კოცმითი ტუჩებში ოპოზიციას გავრთხილებდ არ გვიწოდოდ რუსები სისიტი ურნია დაგზე მაგრედ გავი ბუსები ვინმე რუს დაგვიძახებს და ინგრევაც ხვირი პირი ბიძინეს მონაგვიწოდეთ ეს არ არის ირცხვილი ქართველი პრიგოჟინი ვარ ბიძოს პირადი პოვარი ეს ჩემთვის ლანძღვა კი არა არის მონა პოვარი პრიგოჟინი ბანდიტია უნდა გრაჟდანსკი ბოი ნე ბოისა ტატიანა იკავს იგდეს და ბოი მინოს კაცია თუ ქალია რუს ტურიზმო გემსახუროს ეს უყველას ვალია ჩემთვის სამშობლო დედა უფრო სწორედ მაწია ქართლის დედას მირჩევნია ჟენია და ნასია ევროპელებს მინდა ვუთხრე ბიძინეს ნუაგინებთ ქვეყნის მომავალს გავწირავთ მასერ დედე ჩაგვრინებთ ხალხი კარგად იქნებედე ბიძო სანქცირებული ევროპეში არ შემოვალდა სედამცირებული თუ რუსეთანი მეგობრებ დაგეცემათ ტუზია საქართველო სანაც ფოტკი დაგექმევათ გრუზია პროდასავლენ ხალხს გაგლახავთ კბილებს და გეყრივინებთ ხალხს არ დაგეპურებინებთ აქერე გერივინებთ ყველა ლიბერალს ვეძახი ჩქარეგონზე მოეტრეს მიშამშვილდაძეს გავძუყნი მივაყოლებ გოეთეს რას მიდიხართ ევროპა ხო შორია ჩვენთან მოდით ორჯერ დიდი ჩვენ გვაქვს ტერიტორია თან ევროპას პუნქტები აქვს ესები და უფლება ჩვენ მხოლოდ ერთი წესი გვაქვს დათმო თავისუფლება წყალში ბედეგად და ვაგდე მასა მხვენემგელი ევროპას უნდა წაგვართვეს ადენდელი დენდელი მეორე დრომ გადავაგდე მასა მხვე ურო ხოდა ევროპი ჯინაზე უნდა ვიხმა ურო უკვე მესამე ვადით ვარ ამაზე სულ არ ვღელავ რადგან წრები ჩემს ხელშია გერმანი ვიდგავწელავ ხალხო თქვენა გეშველებად სულ დარჩებით ლუზერად მეწავალ და ვიმუშავეთ ბერეთ პროდიუსერად